ასე იწყება აკაკი წერეთლის ერთ-ერთი საუკეთესო პოემა, თორნიკე ერისთავი, რომლის დასაწყისში ავტორი საკმაოდ მნიშვნელოვან შეკითხვას სვამს. როგორ შეიძლება უნაკლოდ გადმოცეთ, ან განვიცადოთ ჩვენი წინაპრების ისტორია, როდესაც ზოგჯერ მისი დეტალებიც კი არ ვიცით, და რომ ვიცოდეთ მისი დიდებისა თუ ტრაგედიის სრულყოფილად აღსახმელად გადასალახი წინაღობის, დროის დინების გადაკვეთა კაცობრიობას არ შეუძლია. თუმცა ამ დინების წინაშე ადამიანის უსუსურობა არ ნიშნავს იმას, რომ არ უნდა ვცადოთ და მომავალ თაობებს მათი წარსულის შემეცნება არ გავუადვილოთ. სწორედ ამიტომ ჩვენი დღევანდელი ეპიზოდი შეეხება ჩვენი და არამარტო ჩვენი ისტორიის იმ მონაკვეთს, რომელიც ჩემი პირადი დაკვირვებით საკმაოდ მივიწყებულია და უმეტესწილად გაკვრით ვიცით. იმ იმედით, რომ მომავალში ეს ვინმეს გაუღვივებს ინტერესს ამ პერიოდისადმი და კიდევ ერთ აგურს დაადებინებს მის შესასწავლად. დღეს ვისაუბრებთ დავით კურაპალატს და თორნიკე ერისთავზე. მოგესალმებით. მე მათე გულუა ვარ და თქვენ განიცდით ფლეშბექს. მეცხრე საუკუნის დასაწყისი. თავისი სამფლობელოდან გამოძევებული ქართლის ერისთავი აშოტ პირველი თავის ოჯახთან და მცირე ამალასთან ერთად ფარავნის ტბის სანაპიროზე ერთი ღამითაა დაბანაკებული. ამავდროულად მის ბანაკს არაბთა მრავალრიცხოვანი ცხენოსანთა დანაყოფი უახლოვდება და თავდასხმისთვის ემზადება. არაბთა ოფიცერმა შეტევაზე გადასვლის ბრძანება გასცა. აშოტის პირადმა დაცვამ მტკიცე წინააღმდეგობა გაუწია მტერს. რამდენიმე საათიანი ბრძოლის შემდეგ მძიმე დანაკარგების ფასად ერის მთავრის ამალამ არაბები უკუაქცია. აშოტი და მისი ოჯახი უვნებლად გადარჩა. გამარჯვების მიუხედავად თავდასხმას გადარჩენილი ერის მთავრისთვის ეს ბრძოლა არაფერს საბედნიეროს არ მოასწავებდა. პირიქით, ეს ხაზს უსვამდა იმას, რომ ქართლში მისი ადგილი აღარ იყო და სიცოცხლის გაგრძელება თუ სურდა, აქაურობას უნდა გასცლოდა. დევნილმა პრინცმა ლეგენდარული მეფის, ვახტანგ გორგასლის მიერ აშენებულ, ახლა უკვე მიტოვებულ და დანგრეულ არტანუჯის ციხეს მიაშურა, რომელიც სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს რეგიონში, კლარჯეთში მდებარეობდა. კლარჯეთი მეშვიდე საუკუნიდან მოყოლებული სასტიკად იყო განადგურებული და გაუდაბნოებული. ჯერ არაბთა ლაშქრობების და გამო, შემდეგ კი მათ მიერ მოტანილი სნეულებებისა და ჭირების გამო. მოსახლეობისგან დაცლილი და შემცირებული რეგიონი აშოტის განკარგულებაში ნომინალურად უკვე შედიოდა. მომდინარე იქიდან, რომ ეს რეგიონი აშოტს მამამისმა ადარნასემ დაუტოვა, მაგრამ სანამ აშოტი ქართლში იყო, კლარჯეთი მეტწილად უყურადღებოდ ჰქონდა დატოვებული. ერისთავის იმიგრაციამდე რამდენიმე წლით ადრე რეგიონში დამოუკიდებელი რეკონსტრუქციის სამუშაოები ჰქონდა დაწყებული გრიგოლ ხანძთელს, რომლის შესახებაც იმედია ყველას გვსმენია. გრიგოლის მოღვაწეობა ცალკე ძალიან დიდი და გრანდიოზული თემაა და დიდად არ შევეხებით. უბრალოდ ვიცოდეთ, რომ კლარჯეთის რესტავრაციაში და მის კულტურულსა თუ ეკონომიკურ აღმასვლაში გრიგოლს ლომის წილი მიუძღვის. ხანძთელისა და სხვების დახმარებით, ბრძოლით, მოსყიდვებით, ცბიერებით, პოლიტიკით, მოლაპარაკებებით და ასე შემდეგ აშოტმა შეძლო და კლარჯეთსა და მის მოსაზღვრე ტაოში ადგილობრივი ფეოდალები დაიმორჩილა და ბიზანტიის კურთხევით ახალი ტაო კლარჯეთის საერისთავო შექმნა. უცხოურ და ქართულ წყაროებში ეს საერისთავო ცნობილია როგორც ქართველთა, ბერძნულად კი იბერთა სამეფო. ანუ ფაქტობრივად შიდა ქართლში არსებული იბერია აიბარგა და გადმოვიდა ტაო კლარჯეთში, ხოლო ქართლს თბილისის საამირო დაეპატრონა. ბიზანტიის ხელშეწყობითა და თავისი უნარებით აშოტმა ტაო კლარჯეთისგან იმ დროისთვის ყველაზე ძლიერი ქართველური სახელმწიფო შექმნა და რამდენიმეჯერმე ქართლშიც ილაშქრა. თუმცა ერთ-ერთი ასეთი ლაშქრობისას ის მოსყიდულმა მოღალატეებმა მოკლეს. აშოტის გარდაცვალების შემდეგ ტაო კლარჯეთში სტაბილურობა ნომინალურად შენარჩუნდა. ადგილობრივი მთავრები იდეაში მისი მემკვიდრეების სუბიექტები იყვნენ და მათ სუზერენობას აღიარებდნენ, მაგრამ სინამდვილეში საკუთარ ტერიტორიებზე უდიდესი ავტონომია ჰქონდათ და ერთმანეთსაც ეკიშებოდნენ. ამავდროულად ტაო კლარჯეთის სამთავრო გაიყო ორ ნაწილად. გაგიკვირდებათ და ეს ნაწილები იყო ტაო და კლარჯეთი. ტაო, როგორც არაბებთან ფრონტზე მყოფი რეგიონი, ბიზანტიისთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო, რაც მის სიძლიერეს განაპირობებდა. კლარჯეთი კი უფრო შუაგულ ამიერკავკასიაში იყო და ბიზანტიისთვის ნაკლები ინტერესის საგანს წარმოადგენდა. ამიტომ ეს რეგიონი შედარებით დავიწყებას მიეცა. თუმცა ტაოს ზედმეტი გაძლიერება და ზედმეტი ავტონომია რომ აერიდებინათ, რომის იმპერატორები ტაოს მმართველებს კურაპალატის როლს აძლევდნენ, ხოლო კლარჯეთისას კი უფრო მცირე ტიტულს, მაგისტროსისას. ეს ტაოელ ერის მთავრებს იმ სიგნალს უგზავნიდა, რომ ზედმეტად გათამამების შემთხვევაში ბიზანტიას მათი ჩამნაცვლებელი უკვე გამზადებული ხავდა.
მომავალში, როდესაც საქართველოს გაერთიანებაზე გავაკეთებ პროგრამას, ტაუკლარჯეთის შიდა პოლიტიკურ თემებზე აუცილებლად ვისაუბრებ, ბევრად უფრო დეტალურად. ამჟამად უბრალოდ იმაზე გავამახვილოთ ყურადღება, რომ აშოტის შემდეგ საერისთავრო ბევრ ავტონომიურ ერთეულად დაიყო და ფაქტობრივად ველურ დასავლეთს დაემსგავსა, განსხვავებით სხვა ქართული სამთავროებისგან, რომლებიც ბევრად უფრო ცენტრალიზირებული და ძლიერები იყვნენ, მაგალითად ეგრის აფხაზეთი ან კახეთი. სწორედ ასეთ დაქსაქსულ პროვინციაში მოუხდა დავით მესამეს ზემოტაოს სათავეში მოსვლა 966 წელს. დავითი თავიდან იმპერატორისგან მხოლოდ მაგისტრის ტიტულით სარგებლობდა და ტაუკლარჯეთის კურაპალატი ბაღრატიონთა შტოს სხვა წარმომადგენელი იყო. ამ პერიოდში დავითი დაახლოებით 30-დან 40 წლამდე ფარგლებში იქნებოდა, ამიტომ საკმაოდ ენერგიული და მონდომებული იყო. ის დიდი ალბათობით 966 წელს გამაგისტროსებამდე იღებდა სამხედრო ექსპედიციებში მონაწილეობას. სავარაუდოდ ის მსახურობდა ბიზანტიურ ჯარებთან ერთად და ბერძნებთან ერთად იბრძოდა ამიერკავკასიისა და ანატოლიის სხვადასხვა საამიროებისა და არაბთა სახალიფოს წინააღმდეგ. დავით ბაგრატიონმა თავისი სამხედრო მოღვაწეობისას დიდი ალბათობით გაიცნო და დაუმეგობრდა ბარდა ფოკას, რადგან მათ დიდხნიან მეგობრობაზე მრავალი წყარო მიუთითებს. 966 წელს, როდესაც დავითი ზემო ტაოს ერისთავთ ერისთავი გახდა, ბარდა ფოკას იმპერიის აღმოსავლეთ საზღვრების კონტროლი ებარა. შემდეგი სამი წლის განმავლობაში ფოკასი და დავითი ერთად ლაშქრობდნენ სომხეთსა და ანატოლიაში. 969 წელს ნიკოფორე მეორე ფოკა, ბარდა ფოკასის იმპერატორი ბიძა მოკლეს და მისი ტახტის უზურპაცია ჯონ ციმისკემ მოახდინა. ბარდა ფოკამ ჩათვალა, რომ ტახტი ბიძამისის მერე მის ხელში უნდა გადასულიყო. ამის გამო აღმოსავლეთის ლეგიონებთან ერთად აჯანყდა. არ ვიცით ზუსტად რა აზრზე იყო ამ აჯანყებასთან დაკავშირებით დავითი, მაგრამ ფაქტია, რომ მის მეგობარს მხარი არ დაუჭირა და ნეიტრალურობა შეინარჩუნა. ბარდა ფოკა სხვა პატრიციელმა, ბარდა სკლიაროსმა დაამარცხა, რის შემდეგაც ფოკა გადაასახლეს, ხოლო სკლიაროსმა მისი ადგილი დაიკავა აღმოსავლეთში. ბარდები და მათი კონფლიქტები დაიმახსოვრეთ, აუცილებლად მოგვიწევს მათთან მიბრუნება. ფოკას დამარცხებას დავითზე მაინცდამაინც დიდი გავლენა არ ჰქონია, ის აგრძელებდა ძალაუფლების კონსოლიდაციას. ამ დროს ის ნელ-ნელა ერთვება სხვა ქართული სამთავროების შიდა პოლიტიკურ საკითხებშიც. 966 წლისთვის დავითის შრომის და გამო ტავასგან საკმაოდ მნიშვნელოვანი და ძლიერი სახელმწიფო იყო შექმნილი. ტავაში ამავე დროს მოღვაწეობდა აუცილებლად აღსანიშნე პიროვნება თორნიკე ერისთავი. ძალიან სამწუხაროა, რომ მის შესახებ თითქმის არაფერი არ ვიცით, გარდა იმისა, რომ იყო დავით კურაპალატის თანამებრძოლი, ქვეშემდგომი და ალბათ მენტორი. ჩვენთვის უცნობი მიზეზების და გამო მან საერო ცხოვრებას თავი მიანება და ათონის მთაზე ბერად აღიკვეცა თავისი სულიერი მამის, წმინდა იოანეს წინამძღოლობის ქვეშ. იოანე თორნიკეს მსგავსად ქართველი ყოფილი მხედართმთავარი იყო. თორნიკეს სასულიერო სახელი ასევე იოანე გახდა, ამიტომ უცხოურ წყაროებში ის ჯონ თორნიკოსის სახელით მოიხსენიება. გახსოვთ ვახსენე, რომ რომის ბოლო ორი იმპერატორი იყვნენ ნიკოფორე მეორე და შემდეგ მისი მკვლელი იოანე ციმისკე. სინამდვილეში ორივე თავისივე აღიარებით უბრალოდ იმპერატორის როლის შემსრულებლები იყვნენ. ეხლავე აგიხსნით, რას გულისხმობ. ნიკოფორეს წინამორბედის, რომანოს მეორის 963 წელს ახალგაზრდა ასაკში გარდაცვალების შემდეგ ტახტზე უნდა ასულიყო ბასილ მეორე, მაგრამ ის მხოლოდ 5 წლის იყო. ამიტომ ტახტი ნიკოფორემ დაიკავა, თუმცა მას სრული უზურპაცია არ შეეძლო, ამიტომ თავი ბასილის კოიმპერატორად გამოაცხადა. რამდენიმე წელიწადში ნიკოფორე ფოკა იოანე ციმისკემ მოკლა და თვითონ ავიდა ტახტზე, ასევე როგორც ჯერ კიდევ ბავშვი ბასილის კოიმპერატორად. ნიკოფორეც და ციმისკეც გაიმპერატორებამდე აღმოსავლეთის დომესტიკოსები იყვნენ, ანუ მათ ებარათ იმპერიის აღმოსავლეთ ფრონტის კონტროლი. შესაბამისად ერთგვარი ტრადიცია ჩამოყალიბდა, რომლის მიხედვითაც დე-ფაქტო იმპერატორის გარდაცვალების შემდეგ მის ადგილს აღმოსავლეთის დომესტიკოსი იკავებდა. როდესაც იოანე ციმისკე გარდაიცვალა, ბუნებრივად იმდროინდელ აღმოსავლეთის დომესტიკოსს ბარდა სკლეაროს პრეტენზია ჰქონდა, რომ ის უნდა გამხდარიყო ახალი თანაიმპერატორი ბასილთან ერთად. გარდა ამისა, ანატოლიაში ერთ-ერთ ბერძს რაღაც გამოცხადება ჰქონდა, სადაც ბარდა სკლეაროსი იმპერიის გადამრჩენად იყო გამოსახული. შესაბამისად, და სკლეაროსმაც არ დააყოვნა და თავი იმპერატორად გამოაცხადა. მოდი ახლა ანალიტიკურად შევხედოთ ამ ყველაფერს. თავი რომ გავანებოთ იმას, რომ ბასილის ადგილზე იმპერატორობა უკვე საპატიო ტრადიციად იყო ქცეული, იმპერიაში ბარდასკლიაროსზე უკეთესი სამხედრო მოხელე უბრალოდ არ იყო. დასავლეთ ფრონტზე ძირითადად ბულგართა იმპერია დომინირებდა, თანაც ისე, რომ ბერძნები საერთოდ ვერ უწევდნენ წინააღმდეგობას. ბარდა ფოკასი ეგეოსის ზღვის ერთ-ერთ კუნძულზე იყო გადასახლებული. აღმოსავლეთ ფრონტის უსაფრთხოების გარანტი მხოლოდ და მხოლოდ სკლიაროსი იყო. ამიტომ ტრადიციის მიყოლით ყველაზე ლოგიკური კანდიდატი მართლაც რომ ის იყო და რატომ არ უნდა მოეთხოვა მას ტახტი. კლიაროსის საქმეს ერთი გარემოება გაართულებდა. ეს იყო ბასილის ასაკი. 966 წელს ის უკვე 18 წლის იყო და საკმაოდაც შეძლებდა იმპერიის მართვას რო რამე. თუმცა არც ბასილსა და არც მის უმცროს ძმას კონსტანტინეს იმპერიის მართვაში რაიმე ინტერესი არ ჰქონდათ. ორივე ახალგაზრდული გატაცებებით იყო გართული, სმით, დროისტარებით და ზოგადად ჰედონისტური ცხოვრებით.
ამიტომ სკლიაროს სრულად ლეგიტიმური მოთხოვნა ჰქონდა ტახტზე და დიდი ალბათობით კონსტანტინოპოლში ჩასვლის შემდეგ არც ბასილს და არც მის ძმას არაფერს უპირებდა. სკლიაროსისგან საფრთხეში იყვნენ მხოლოდ ბასილის დედა და საჭურისი პარაკიმომენი, ანუ იგივე ერთგვარი მსახურთუხუცესი ბასილ ლეკაპენოსი, რომლებიც სიმისიას გარდაცვალების შემდეგ თვითონ გეგმავდნენ ბასილ მეორის სახელით იმპერიის მართვას. მოკლედ გარემოებები ბევრად რომ აღარ განვეხილოთ, 976 წელს ბარდას კლიაროსმა ჯარის შეკრება დაიწყო კონსტანტინოპოლის ხელისუფლების უზურპაციის მიზნით. გენერალმა თავის არმიაში მოკრიბა აღმოსავლეთის ლეგიონები, სომხები და ქართველებიც, რომლებიც დიდი ალბათობით სამხრეთ და ქვემო ტავოს ფეოდალები იყვნენ. ბარდას კლიაროსის სამხედრო ნიჭს არ დაიგვეხნიდა, ამიტომ მას კონსტანტინოპოლიდან გამოგზავნილი ჯარების დამარცხება არ გასჭირვებია. პირველი საიმპერატორო ჯარი, რომელიც კაბადოკიის გარნიზონის როლს ასრულებდა, ბარდას კლიაროსმა ქალაქ კესარიასთან დაამარცხა. თავდაპირველად ჯარები ერთმანეთს უფრთხოდნენ და ვერცერთი ვერ ბედავდა შეტევაზე გადასვლას. თუმცა ერთ დღეს კლიაროსმა თავის მზარეულებს უბრძანა ძალიან ბევრი საკვები გაეკეთებინათ, რაც შეიძლება მეტად დასანახათ და რაც შეიძლება დიდი სუფრა გაეწყოთ. საიმპერატორო ჯარის მზვერავებმა ჩათვალეს, რომ იმ დღეს კლიაროსის ჯარი შეტევაზე გადასვლას აღარ აპირებდა და თვითონაც დაიწყეს სუფრის გაშლა და დიდი ნადიმი. ზუსტად ამ მომენტში მათ ბარდას კლიაროსის ჩასაფრებული კავალერია დაესხა თავს. ბრძოლის შემდეგ სკლიაროს მთლიანი კაბადოკია ჩაუვარდა ხელთ და დიდძალი ოქრო ვერცხლი. ეს გამარჯვება იმის მომასწავებელი იყო, რომ სკლიაროსი კონსტანტინოპოლისთვის სერიოზული საფრთხე იყო, ამიტომ უფრო და უფრო მეტი ადგილობრივი მმართველი და ადმინისტრატორი გადადიოდა ბარდას კლიაროსის მხარეს. მალე გენერალმა იმპერატორის ხმელთაშუა ზღვის ფლოტის იგდო ხელთ. ყოფილი დომესტიკოსი დასავლეთით დაიძრა. დედოფალმა თეოფინამ და მისმა საჭურისმა კიდევ ერთი ჯარი გააგზავნეს მის შესაჩერებლად. ახალი ამალის მხედართმთავარმა ლეონ მეჭურჭლეთ უხუცესმა სკლიაროსის მებრძოლების გადმობირება ფულით და ძვირფასეულობით სცადა. ამ ცდილობას საპირისპირო ეფექტი ჰქონდა, რადგან ბარდას მეომრებმა შეთავაზება იმის ნიშნად მიიღეს, რომ კონსტანტინოპოლის ხელისუფლებას სამხედრო ძალა აღარ ჰქონდა და თავის გადარჩენას ფულით ცდილობდა. ამიტომ ლეონმა სხვა ხერხს მიმართა. მან სკლიაროსის ჯარს გვერდი აუქცია და შუაგული ანატოლიისკენ დაიძრა. ამან ამბოხებულ გენერალს ანიშნა, რომ მეჭურშლეთ უხუცესი მისი მეომრების საცხოვრებელი ადგილების აოხრებას გეგმავდა. ეს კი მძიმედ დააწყობოდა მისი ამალის მორალს. ამიტომ მან ლოიალისტთა ჯარის შესაფერხებლად მცირე დანაყოფი გააგზავნა. ამ დანაყოფს უნდა შეევიწროებინა ლეონის ჯარი, მაგრამ სრული ბრძოლისთვის თავი აერიდებინა. თავიდან ასეც იყო, თუმცა ერთ დღეს ორ არმიას შორის აღმოჩნდა ალეპოდან კონსტანტინოპოლში დიდძალი ხარკის გადასახდელად მიმავალი სარკინოსთან მცირე შენაერთი. ორივე ჯარი ამ ქარავანს დახარბდა და მცირე შეტაკება მთლიან ბრძოლაში გადაიზარდა. ბრძოლაში ლეონის ჯარმა თითქმის სრულად ამოწყვიტა ბარდას კლიაროსის ყველა სომეხი მხარდამჭერი. თუმცა ბოლოს სკლიაროსმა მაინც ძლია ლეონს და დამარცხებულ საჯაროდ დათხარა თვალები. კიდევ ერთი გამარჯვების შემდეგ სკლიაროსი ნიკეას მიადგა, რომელიც კონსტანტინოპოლის ერთგვარი კარიბჭე იყო. ქალაქის დაცვა ბასილის საჭურისმა მანუელ ეროტიკოს კომნენოსს მიაბარა. მანუელი პირველია კომნენოსების დინასტიიდან, ვისაც ისტორიაში ხვდებით. გვარის შესაფერისად იგი ნიკეისთვის ძლიერი დამცველი აღმოჩნდა და სკლიაროსის ყველა თავდასხმა მოიგერია. როდესაც ალყაში მყოფ ქალაქს საკვები უთავდებოდა, კომნენოსმა ბარდას ჭკუაში აჯობა. დიდი რაოდენობით ხორბლის სტუმრები ქვიშით აავსო და თავზე ცოტ-ცოტა ხორბალი მოაღარა. შემდეგ ბრძოლებისას აყვანილი ტყვეები მოიყვანა და ეს ვითომ ხორბლის მარაგი მათ დაანახა. ქალაქის დამცველმა ტყვეებს განთავისუფლების წინ მეამბოხეებთან წერილი დააბარა, რომ შემდეგი 2-3 წლის განმავლობაში შეეძლო გაეძლო ალყისთვის. ამიტომ სკლიაროსი ტყუილად წვალობდა. თუმცა მზად იყო კომპრომისზე წასასვლად. მანუელი ბარდას ქალაქს დაუთმობდა იმ შემთხვევაში, თუ მის ჯარსა და მოსახლეობას კონსტანტინოპოლამდე უსაფრთხოდ მისვლის საშუალებას მისცემდა. ამბოხებული გენერალი ამ შეთავაზებას დათანხმდა. ქალაქის დამცველები გაუშვა. როდესაც სკლიაროსმა აღმოაჩინა, რომ ხორბლის მარაგი სინამდვილეში ცარიელი იყო და ქვიშით გატენილი, კომნენოსი უკვე კონსტანტინოპოლში იყო ჩასული. რაც არ უნდა ყოფილიყო, ნიკეა აჯანყებულებმა დაიკავეს. პანიკაში ჩავარდნილმა დედოფალმა თეოფანემ კომნენოსი დასაჯა და მხედართმთავრობა ჩამოართვა. მიუხედავად იმისა, რომ ის ჭკუაში ჯობნიდა სკლიაროს, სასოწარკვეთილმა საიმპერატორო კარმა მათ ყოფილ მტერს, ბარდა ფოკასს მიაკითხა დახმარებისთვის. გახსოვდეთ, რომ ბარდა ფოკას აჯანყდა რამდენიმე წლით ადრე და მაშინ ის ბარდას კლიაროსმა დაამარცხა. მოკლედ, ნანატრი შურისძიებისა და საკუთარი დიდების აღდგენის სურვილით ფოკა დათანხმდა შეთავაზებას. მოწოდების სიმაღლეზე ფოკა დიდი ხანი ვერ იქნებოდა, რადგან ის პირველივე შეტაკებაში დამარცხდა სკლიაროსთან. თუმცა მარცხის მიუხედავად, მისი ჯარის უკანდახევად თვითონ პირადად დაზღვია ფოკამ და თვითონ იბრძოდა წინა ხაზზე. ამიტომ მისი ლაშქარი მეტწილად გადაურჩა პირველ ბრძოლას.
მალევე გამართა მეორე ბრძოლაც, სადაც ორივე ჯარი ფაქტობრივად მიაწყდა ერთმანეთს, მაგრამ გამარჯვებული მაინც სკლიაროსი გამოდგა. ამ ბრძოლის შემდეგ ორივე ჯარი საკმაოდ დასუსტებული იყო, თუმცა ბარდა სკლიაროს ის უპირატესობა ჰქონდა, რომ ის ანატოლიას აკონტროლებდა და შეეძლო ადგილობრივი ხალხისგან ახალი ჯარი გამოეყვანა. ფოკას და საიმპერატორო კარს კი ეს უფრონება აღარ ჰქონდათ. იმპერიის დასავლეთის რესურსები დაცლილი იყო, აღმოსავლეთს კი ამბოხებულები აკონტროლებდნენ. მთელი აჯანყების ამხელა ისტორია და დეტალები იმიტომ მოუღები, რომ უფრო კარგად წარმომეჩინა თუ რა დონემდე მიეყვანა სკლიაროსის აჯანყებამ ბიზანტია, რამდენად სასოწარკვეთილი იყო საიმპერატორო კარი და რამხელა ფასს წარმოადგენდა ტაოს ჩართო ბრძოლაში. მოკლედ, ბევრი რომ აღარ ვილაპარაკოთ, ათონიდან კონსტანტინოპოლში ჩამოიყვანეს თორნიკე ერისთავი და უთხრეს დავით კურაპალატთან ჩაეტანა დახმარების თხოვნის წერილი. დახმარების სანაცვლოდ ბერძნები დავითს ზემო ქვეყნებს, ანუ ვანის ტბამდე ტერიტორიას სთავაზობდნენ. მოდი ცოტა ხანი შევჩერდეთ. რაში დასჭირდებოდა საიმპერატორო კარს თორნიკე ერისთავის ათონიდან გამოხმობა, რათა დავითი დასახმარებლად დაეთანხმა მინათ. წესით დავითი და ბარდა ფოკა უკვე მეგობრები და თანამებრძოლები იყვნენ და თვითონ ბარდას არ უნდა გასჭირებოდა დავითის დათანხმება. თუ იმპერიის სიტუაცია ისეთ სუსტი იყო, რომ დავითის დარწმუნება მხოლოდ ქართველსა და ძველ მეგობარს შეეძლო, მაშინ პირდაპირ სკლიაროს რატომ არ მიეხმარა დავითი, როგორც ეს მან ბარდა ფოკას სამომავლო აჯანყებისას გააკეთა. ჩემი შეკითხვა უფრო კერძოდ მდგომარეობს იმაში, თუ რა როლი შეასრულა მოლაპარაკებებში თორნიკე ერისთავის დაბრუნება. არ ამგონია რაიმე დაბრკოლება, რომ არ ყოფილიყო საიმპერატორო კარს დავითის ზემო ქვეყნების დაპირებებით მოთაფლა არ გამოსლოდა. ამიტომ ჩემი თეორია, რომელიც სავსებით შესაძლოა მცდარი იყოს და მის სიზუსტეებს მეც კი ავსვამ ხაზს, არის შემდეგი. ვიცით, რომ ისევე როგორც ბარდა სკლიაროს, ბარდა ფოკასაც მის პირველ ამბოხში გვერდში ედგნენ ქართველები და სომხები. როგორც ვიდეოს პირველ ნაწილში ვთქვი, თვითონ დავითი ამ ამბოხში არ ჩართულა. მაგრამ არსებობს თუ არა შანსი, რომ თორნიკე ერისთავი, რომელიც ასევე იყო ფეოდალი, თვითონ ჩაება ამ ამბოხში. მოიხსენებათ, ტაო საკმაოდ დეცენტრალიზირებული იყო და ერისთავებს საგარეო პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება თავისუფლად შეეძლოთ. მოკლედ, შეიძლება თუ არა, რომ თორნიკე ერისთავი ბარდა ფოკას პირველ ამბოხს შეუერთდა და დამარცხების შემდეგ ძალით აღკვეცეს ბერად ათონზე. შეიძლება თუ არა, რომ დავით კურაპალატის ომში ჩაბმის წინაპირობა იყო მისი მეგობრის, თორნიკეს განთავისუფლება. ნამდვილად არ ვიცი. ჩემსავე თეორიას ეწინააღმდეგება ის ფაქტი, რომ თორნიკე ჯერ საერო ცხოვრებაში დაბრუნებაზე ამბობდა უარს და მერე მხოლოდ იმ პირობით დათანხმდა, რომ მოპოვებული ალაფით ათონის მთაზე ქართული მონასტრის აშენების უფლება ექნებოდა. როგორც ვთქვი, არ ვიცი. თუმცა მაინც გავითვალისწინოთ ის, რომ როდესაც თორნიკე ათონზე აღიკვეცა, მან არამარტო მიატოვა თავისი ქონება, ტიტულები და სამხედრო დიდება, არამედ თავისი მეგობრებიც, ოჯახიც და შვილებიც, რაც ამერწუნებით, რომ ძალიან ძნელი გადაწყვეტილებაა მისაღებად. გარდა ამისა, ისიც ვიცით, რომ თორნიკეს არგუმენტი, თუ რატომ არ უნდა დაბრუნება საერო ცხოვრებაში, იყო ის, რომ საკმაოდ დიდი ცოდვა ჰქონდა აკიდებული, რის გამოც ის ათონზე აღიკვეცა და კიდევ უფრო მეტი ცოდვის დადება არ სურდა. კიდევ ვიცით, რომ როდესაც ათონელი ძმები თორნიკეს თავისი საბრძოლო საქმეების მოყოლას თხოვდნენ, ის უარობდა, მანამ სანამ ერთხელ ყველაფერი თავიდან ბოლომდე არ მოყვა, რის შემდეგაც დუმილის აღქმა დადო და ხმა აღარ ამოუღია. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, არ ვიცი. თუმცა ძალიან მაინტერესებს თქვენ რას ფიქრობთ. ამიტომ აუცილებლად დააკომენტარეთ თქვენი აზრები და ერთმანეთთან საუბარში შესაძლოა რაიმე ჭეშმარიტებასაც მივაგროთ. ახლა დაუბრუნდეთ ვიდეოს. თორნიკე ტაოში ჩავიდა. იქ ის დავითს შეხვდა. მეფე დიდი ბედნიერებით დახვდა მის ყოფილ გენერალს. ორმა მეგობარმა წლების მერე ისევ ნახა ერთმანეთი. თორნიკემ უამბო რაშიც იყო საქმე და დავით სკლიაროსის წინააღმდეგ ბერძნების დახმარებას თხოვა. სანაცვლოდ კი იმპერატორის დაპირება, ვანის ტბამდე ტერიტორიის სიცოცხლის ბოლომდე კონტროლი გაუმხილა. დავითი დათანხმდა წინადადებას და თავის ძველ მეგობარსა და მენტორს 12000 ცხენოსანი გააყოლა, ერთ-ერთი მისი მსახურის, ჯოჯიკის ხელმძღვანელობით. მინდა ყურადღება გავამახვილოთ რიცხვ 12000-ზე. ამხელა რიცხვი იმ პერიოდში 1 მთლიანი სალაშქრო ექსპედიციის ხელაა. მის ზომასაც კი ვერ დავაყენებთ კითხვის ნიშნის ქვეშ, გამომდინარე იქიდან, რომ ყველა წყარო ზუსტად მას ასახელებს. ახლა ლოგიკურად შევხედოთ. თუ ტავს 12000 მხედრის გამოყოფა ასე ძალიან თავისუფლად შეეძლო, თან ისე, რომ საკუთარი ტერიტორიების უსაფრთხოებაც შენარჩუნებულიყო, ნიშნავს იმას, რომ ტაო დავით კურაპალატის დაქვემდებარებაში ძალიან ძალიან ძლიერი უნდა ყოფილიყო, რაც დავითის ადმინისტრაციულ ნიჭზე მიუთითებს. სანამ ქართველები ბარდა ფოკას ჯარს შეუერთდებოდნენ, სკლიაროსმა თავისი რეკრუტმენტი აწარმოა და აღმოსავლეთ ანატოლიის მოსახლეობიდან კიდევ ერთი ჯარი გამოძერწა. გარდა ამისა, ახლომდებარე სარკინოსთა საიმიროები და მცირეოდენი დამხმარე ძალებიც კი მიიღო. ამის ფუფუნება არ ჰქონდა ფოკას, რომლის ჯარის უდიდესი ნაწილი წინა შეტაკებას ემსხვერპლა და ფაქტორიად მხოლოდ ქართველების ამარად იყო დარჩენილი. ერთი ბრძოლაც და იმპერიის ბედი გადაწყვეტილი იყო. ორი ჯარი ერთმანეთს ქალაქ კეისარიის ჩრდილოეთით შეხვდა.
სამწუხაროა, რომ ბრძოლის ზუსტი თანმიმდევრობა არ ვიცით. ბერძენი ისტორიკოსები და ბერძნული წყაროები თავს ირთობენ ბარდა სკლიაროსისა და ბარდა ფოკას შორის გამართული ხელჩართულის საცხენოსნო დუელით და ბრძოლის მიმდინარეობას ყურადღებას არ აქცევენ. ამიტომ ჩვენი გამოწვევა ყველა სხვადასხვა წყაროებში მოხსენებული მცირე დეტალებით შევაკოცოთ ამ ბრძოლიდან ფრანკენშტეინის მონსტრი. პლუს, რა თქმა უნდა, ცოტა სპეკულირებას დავამატოთ. პირველ რიგში, საერთოდ არც კი ვიცით ზუსტად როდის მოხდა ეს ბრძოლა. ისტორიკოსთა ამჟამინდელი კონსენსუსი არის 969 წლის მარტზე. შემდეგ ისიც არ ვიცით, თუ რამდენი ხანი გრძელდებოდა ბრძოლა. აკაკი წერეთელი თავის პოემაში ამ ბრძოლას ორ დღეს აწერს. თუმცა აკაკის, როგორც ისტორიულ წყაროს, სამწუხაროდ ვერ მოიყვანთ. მაგრამ უნდა აღინიშნოს, რომ შესაძლოა ესეთი ინფორმაცია ზოგიერთი წყაროდან, მაგალითად არაბულიდან, ბუნდოვნად ამოიფიხოთ. მოკლედ, თუ ორდღიანი ბრძოლის ვერსიას გავყვებით, მაშ შესაძლოა, რომ პირველ დღეს ბარდა სკლიაროსმა მართლაც მიაღწია გამარჯვებას და ალბათ ბარდა ფოკას ჯარის ნარჩენი გაანადგურა. თუმცა მეორე დღეს გადაჯგუფებით თორნიკემ და ფოკამ მოახერხეს სკლიაროსის დაძლევა. ქართველთა კავალერია სავარაუდოდ შოკური დარტყმის როლს ასრულებდა და წინა ხაზზე იბრძოდა. ისინი შეტევის შემდეგ მოარღვევდნენ სკლიაროსის ავანგარდს და მათ მიერ დარღვეულ ფორმაციაში შეიჭრებოდნენ ფოკას ბერძნები. როდესაც წინა ხაზის დასახმარებლად სკლიაროსის უკანა ფლანგი ფრონტზე აიწევდა, ქართველთა კავალერია ფლანგებიდან შემოვლიდა მათ და გვერდებში დაეცემოდა მტერს. როგორც არ უნდა ყოფილიყო, ქართველებმა და ფოკამ გაიმარჯვეს და სკლიაროსი ბაღდადში გაიქცა თავის მოკავშირე სარკინოზებთან. გამარჯვების დიდება ფოკას შეხვდა. ის სრულად აღადგინეს იმპერატორის კარზე და ისევ აღმოსავლეთის დომესტიკოსი გახდა. რაც დიდება მოაკლდათ ქართველებს ძალაუფლებასა და გავლენაში მოემატათ. თორნიკე ერისთავმა ძალიან დიდი რაოდენობით ძვირფასეულობა იშოვა, რისი მეშვეობითაც ათონის მთაზე ქართული მონასტერი დააარსა. მიუხედავად იმისა, რომ იქ ქართველი მამები აღარ მოღვაწეობენ, ამ მონასტერს დღესაც ივირონი, ანუ ქართველების ახვია. დავითმა აღმოსავლეთ ანატოლიაში თავისი დაპირებული ტერიტორიები და კურაპალატის სტატუსი მიიღო. ამის შემდეგ მისი ისედაც საინტერესო ძლიერი სახელმწიფო კიდევ უფრო გაძლიერდა. სკლიაროსის დამარცხების შემდეგ ახალგაზრდა ბასილ მეორეს თავში რაღაც გადაუბრუნდა და გადაწყვიტა, რომ აქტიურად დაიწყებდა იმპერატორობას. ბასილს გულზე არასდროს არ ეხატებოდა ის ფაქტი, რომ აღმოსავლეთის ტერიტორიები დავითსა და ბარდა ფოკას ჰქონდათ დანაწილებული. შეიძლება შურის მომენტიც იყო, მაგრამ თქვენს მაგივრად, რომ სამ სხვადასხვა პირს ეიმპერატორა, თქვენც იგივე კომპლექსები გაგიჩნდებოდათ. ბასილს წინ დიდი გზა ჰქონდა გასავლელი, ძალიან ბევრი დაბრკოლებით. ერთ-ერთი მათგანი დავით კურაპალატის იყო, ხოლო შემდეგ კი ბევრი სხვანი ქართველი. შემოგვიერთდის ფლეშბექის შემდეგ ეპიზოდში, სადაც განვიხილავთ ქართულ ბიზანტიურ ომებს, დავით კურაპალატის დაღმასვლას და ახალგაზრდა და ამბიციური გიორგი პირველის ტრაგიკულ ცხოვრებას. მე მათე გულუა ვარ და ეს იყო თქვენი ფლეშბექი. მადლობთ ყურადღებისთვის.